და გამიკვირდა, რომ ეხლა მეუბნებიან, რომ 15 წლიდან იწყება სქესობრივი კავშირი. და თუ შენ ამ და ეს შემოვიდა ეს ბოიფრენდის ინსტიტუტი, რომელიც ნებას რთავს ქორწინებამდე სქესობრივ კავშირს. და ამბობს, რომ ამოხვდა. ჩემი არჩევანი აქვს, მაგრამ მერე ეს გამოდის, რასაც პრომისკუიტის ეძახიან ინგლისელები, რომ განურჩიებელი სქესობრივი კავშირი ერთთან, მეორესთან, მესამესთან და იფიტება, აღარ აინტერესებს კაცი მერე. სქესობრივი ურთიერთობა მექანიკური ხდება. არაფრის მომცემი. და ამას ზოგი სექსოლოგი ორხმრივ მასტურბაციას ეძახის და არა სასიყვარულო ურთიერთობას. მასაჯველი კი პირდაპირ ამბობს, უსიყვარულო სექსი ეს შხამია. რადგან ამ თემას ფსიქოლოგიური შხამია. ფსიქოლოგიური შხამი, კი. ხო. რადგან ამ თემას შევეხეთ, მოდით მამის როლიც რო განვსაზღვროთ. მოზარდებს უნდა ვესაუბროთ მამები სექსუალურ კი, აი ვნახოთ, რა თქმა უნდა, სექსუალურ ცხოვრებაზე უნდა ავხსნა რა არის, როგორ არის, ოღონდ დეტალებში არ უნდა ავხსნა, გააშლი ასაკს.